საიდან გააჩნდა ამ ფესტივალის ჩატარების იდეა და რა არის მისი მთავარი მიზანი? Მოგესალმებით. Უკვე დიდი ხანია ამ სფეროში, კულტურის სფეროში ვახორციელებ სხვადასხვა პროექტებს. Და მას შემდეგ, რაც ციურიხში ვცხოვრობ, ქონდა ეს ფესტივალის იდეა, ინტერდისციპლინარული ფესტივალის იდეა, რომელიც შემდეგ ჩამოვაყალიბე პროექტად და გავაცანი სხვადასხვა მნიშვნელოვან ინსტიტუციებს ციურიხში. Მათ ძალიან მოეწონათ ეს პროგრამის ესკიზი, თვითონ ფესტივალის იდეა, ასე ვთქვათ, ორი მნიშვნელოვანი ქალაქის კულტურული ცენტრის ერთმანეთთან დაკავშირების იდეა, კულტურული ხიდის გადება და ისინი გახდნენ ამ ფესტივალის პარტნიორები. შემდეგი ეტაპი იყო, რომ მომეძიებინა სხვა მხარდამჭერი ორგანიზაციების სპონსორები და მართლაც აღმოჩნდნენ ისეთი ფონდები და ორგანიზაციები შვეიცარიაში, რომლებმაც ასევე ძალიან დადებითად მიიღეს ეს იდეა და გახდნენ პროექტის მხარდამჭერები. Მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ეროვნულ კინოცენტრს, საქართველოს მწერალთა სახლს და საქართველოს საელჩოს შვეიცარიაში, რომლებმაც ასევე მხარი დაუჭირეს ფესტივალის იდეას და ხელი შეუწყოს მის განხორციელებას. ელენა, პროგრამა არის საკმაოდ წარმომადგენლობით მაყურებელსაც, რომ მოუყვეთ ამის შესახებ და რა ძირითად მიმართულებებს მოიცავს ეს ფესტივალი, რომელიც დაგეგმილია 1 ოქტომბერს ციურიხში. Ფესტივალი არის, როგორც მოგახსენეთ, ინტერდისციპლინური და მოიცავს სხვადასხვა ჟანრებს: ლიტერატურას, მუსიკას, კინოს, ხელოვნებას. Და მონაწილეობენ უაღრესად საინტერესო მონაწილეები, არა მარტო საქართველოდან, არამედ შვეიცარიიდან, გერმანიიდან და გამოვიდა ძალიან მრავალფეროვანი პროგრამა. Რაც შეეხება ერთ-ერთ მიმართულებას, ეს არის კინო. Ძალიან საინტერესოა ის ფაქტორი, რომ ქართველი ქალი რეჟისორების ფილმები იქნება ნაჩვენები ამ ფესტივალზე. რატომ შეჩერდა თქვენი მხრიდან არჩევანი მაინც ქალ რეჟისორებს? Რა არის ამის მთავარი მიზანი? Ქალი რეჟისორები ზოგადად მთელ მსოფლიოში ნაკლებად არიან ცნობილი კაც რეჟისორებთან შედარებით და მათი ხელოვნება არის უფრო ნაკლებად დაფასებული, შეიძლება ითქვას, და ქართველი ქალი რეჟისორები საერთოდ არ არიან ცნობილი შვეიცარიელი პუბლიკისთვის და ამიტომ ეს გახდა, ესე ვთქვათ, კინოპოდიუმისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი კინოსახლისთვის ციურიხში ერთ-ერთი მოტივაცია, რომ მათ პლატფორმასთან ერთად განეხორციელებინათ ეს რეტროსპექტივა სხვადასხვა თაობის ქართველი რეჟისორების, ქალი რეჟისორების რეტროსპექტივა. Და ჩვენ დავგეგმეთ საკმაოდ მრავალფეროვანი პროგრამა, როგორც ძველი თაობის, ასევე ახალგაზრდა რეჟისორების ფილმები. ლიტერატურის მიმართულებაზეც რომ გვესაუბროთ, როგორც ვთქვით, აკამორჩილაძე შეხვდება იქ მკითხველს, რა ღონისძიებაზეა საუბარი და რომელ წიგნს წარადგენს ის? აკა მორჩილაძის Made in Tiflis 2020 წლის დეკემბერში გამოვიდა, პირველად გამოიცა გერმანულ ენაზე და ამით ძალიან დაინტერესდა ლიტერატურის, ციურიხის ლიტერატურის სახლი, სადაც მოხდება ამ რომანის პირველად წარდგენა ფესტივალის ფარგლებში. მოდერაციას გაუწევს, წერილთან საუბარს მოდერირებას გაუწევს რახელ გრაცფელდი, რომელიც ასევე თარგმნელია რომანის და თარგმნის ქეთევან, ანუ დისკუსიას გადათარგმნის ქეთევან მეგრელიშვილი. რა შეეხება მუსიკის მიმართულებას, აქ წარმოდგენილია ქართველი არტისტი, ახალგაზრდა ალექს კორძაია. რატომ შეჩერდა არჩევანი მასზე თქვენი მხრიდან? Მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან გამორჩეული და საინტერესო კომპოზიტორი, არა მარტო მუსიკოსი, არამედ ის არის კომპოზიტორი, ქმნის ახალ ნაწარმოებებს და მისი მუსიკალური მიმართულება ძალიან საინტერესო ახალი ჟანრია, რადგან ის სხვადასხვა ჟანრების მიქსს აკეთებს. ეს არის ლაივ პერფორმანსი და მიმაჩნია, რომ ეს არის რაღაც გამორჩეული შემოქმედი, რომელიც ალბათ სიყვარულს მოიპოვებს შვეიცარიულ საზოგადოებაში.